იგავი ხანძარს ცოტა წალიც ჩააქრობს. მექსიკაში მცხოვრებ აცტეკების ტომში გავრცელებული ყოფილა ერთი თქმულება. დიდი ხნის წინ ტყეში ხანძარი გაჩინილა. ცეცხლი სწრაფად ვრცელდებოდა დედამიწის სულკზე. ადამიანები და ცხოველები ჩქარობდნენ, გაქცეოდნენ ამ საშნელ მოვლენას. მათ შორის იყო ბუც, რომელიც ასევე ცდილობდა თავის დაღწევას ცეცხლის ენებისაგან. დაბნეულმა ბუმ უცებ დაინახა პატარა ჩიტი მდინარესა და ცეცხლს შორის მიმოდიოდა. ბუმის გასარკვევად დაუყოვნებლივ მისკენ გაეშურა. ძმაო, რასაკეთებ? ხომ არ გაგიჟებულ ხარ? შენ ვერაფერს მიეღწევ ამით. სად გინახავს დიდი ხანძარი პატარა წვეთს ჩაეკროს? იჩქარე, გაიქეცი, რათა ცოცხალი გადარჩინა. ასოხის გასაცემად ჩიტი წუთით შეყომდა. შემდეგ კეთილის მსურველ ბუს მიუბრუნდა და უთხარა: მე ვაკეთებ მაქსიმალურად იმას, რისი გააკეთებაც შემძლია იმით, რაც მაქვს. შენს რომ იგივეს გააკეთებდე, გადაურჩებით. ტყე გადაურჩა დაუნდობელ ხანძარს, სწორედ პატარა ჩიტის, ბუსა და მრავალი ადამიანის მცირე ძალების გაერთიანებით. შეგონება გახსოვდეთ ძალა ერთობაში.